ოდესღაცნა ტყეში უხუცესი გრძნეული ცხენირემი ცხოვრობდა. ბებერი ცხენირემი რქებს ყოველ წელს იცვლიდა და ქოხში ინახავდა. შეწუხებულმა ცოლმა ამ რქების თავიდან მოშორება მოთხოვა. ცხენირემი ცოლის ნებას დახვა და გადაწყვიტა რქები ცხოველებისთვის დაერიგებინა. კურდღელი შეევედრა, რომ მისთვის ყველაზე დიდი რქები ეჩუქებინა. შიშარას დიდი რქებიც ვერ უშველის. ვინაიდან კურდღელს სხვისი საუბრის ჩუმად მოსმენა უყვარდა, ცხენირემმა მას რქების ნაცვლად დიდი ყურები მისცა. აი, რატომ აქვს კურდღელს დიდი ყურები?